მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ მიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება ეს ორი ტარო. ეს წრიული ტარო უკვე იცით, როგორიც არის და რა დანიშნულებაც აქვს მას. და ჩვენ ვისაუბრებთ ასეთ თემაზე. რა შეცვლიდით თქვენს ცხოვრებაში? Რა გჭირდებათ და რა არ გჭირდებათ? Რას მოიშორებდით თავიდან? Ვნახოთ აბა როგორ ხედავს იმ სიტუაციას, სადაც თქვენ იმყოფებით. Როგორ ხედავს ტარო იმ სიტუაციას, სადაც თქვენ იმყოფებით? Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. Შეიძლება თქვენზე ისე მოხდეს, რომ თქვენზე ვისაუბრო. Visat არ გამოგიწერეთ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები. Ზოგჯერ პირდაპირი ჩართვები. Ესე იგი, რა შეცვლიდით, რა გჭირდებათ და რას მოიშორებდით თავიდან? Სიტუაციიდან გასვლა, სიტუაციაში დარჩენა და ასე შემდეგ. Ნახოთ აბა. როგორ ხედავთ თქვენ ტარო? Გამოსავლის ძიებაში ხართ, გზებს ეძებთ. გზებს ეძებთ და იცით, აქტივობაშიც ხართ, რომ გინდათ, რომ აი ეს გზა იპოვნოთ. Აქტივობა ეს არ მაქვს ხდელობაში მარტო ფიზიკური აქტივობა. Თქვენი აზროვნება, აზროვნებაში ძალიან ბევრ ენერგიას ხარჯავს ადამიანი. Აი თქვენი ეს ენერგია, თქვენი აზროვნება, სწორედ აი ამასთან დაკავშირებით იხარჯება. Ფიქრობთ რანაირად დაახციოთ თავი რაღაცა სიტუაციას. Situațias, nahot rogor khedavs am situațias. Situația ar aris tkventvis sasurveli. Koshki amovida. Gecodinebat albat uge koshki rats ari, kho? Koshki. Romelits mokvedebs pirdapir emotsiebze, twinze, azrovnebaze, nervul sistemaze, tkveni imqopebit situațiaši, saidanats autsilbat unda gakhvidet. Წინააღმდეგ შემთხვევაში დაგერღვევათ, აი ფსიქიკა დაგერღვევათ და დაგჭირდებათ ფსიქოლოგის ჩარევა და ანტიდეპრესანტები და ასე შემდეგ, მეტად აგიფაროთ. Მაგრამ ყველანაირად უნდა ეცადოთ, რომ თქვენი მდგომარეობა გამოასწოროთ რაღაცნაირად. თქვენი მცდელობა ჩანს აქ, ათიანის კვერთხები. აბა ვნახოთ ათიანის კვერთხებთან დაკავშირებით რა ინფორმაცია აქვს. Situația s-a controlat. Ela persa ai natlat heta, auticit. Rașe ilba mogita nu tam situația, am rumt kveni opnam situația și arșe ilba. Ai amas ela pers a controlat. Vinarises pirovneba, romenit damorci le buli caut. Magram ra, damorci le buli, damorci le buli. Ama damia s-ar mua cu tot izbednire. Aba vnahot, ihosa damorci le buli, ai? Pirovneba, romenic martalia, damurcile buli caut, magram arțara peri. Mas bednireba, tkventu iz armoakt. Armoaks. Tkvent mastan ertat khart ragatsa mojadobul tsreshi, gamitareba archans. Vertsikit vertsaket. Tazrisken rato khart ese zugshekceuli. Rato gakt miwiqebuli. Zetsiuri, chveni parveli angelozebi, zetsiuri masavlebleb. Universaluri energiebi, rato markhat kontaktshi mattan. Da, ასევე ჩანს. Როგორც თქვენ ხართ სამყაროს მიმართ განწყობილი, სამყაროც ისეა თქვენს მიმართ. Მაგრამ ნახეთ რა ხდება, როცა ადამიანს უჭირს ყველაზე ახლოს არის სამყარო. Ჩვენ ღმერთი არ გვწირავს, როცა გვიჭირს, სწორედ მაშინ არის ყველაზე ახლოს ჩვენთან. Აი აქ, აბა ვნახოთ ეს პიროვნება, ვიღაცა პიროვნება ჩანს, შეუმდგარი ადამიანი, ჩამოუყალიბებელი პიროვნება.
რომელსაც არ დაეჯერება არაფერი. ერთ კვირაში რო გეტყვიდე ერთს, მეორე კვირაში შეიძლება შეიცვალოს აზრი. ნახოთ აბა ვინ არის ეს. ამ პიროვნებასთან გაქვთ კონფლიქტი. შეურიგებელი წინააღმდეგობა. ამ პიროვნებას რა მოაქვს თქვენთვის, ნახოთ. ეს პიროვნება არის და არც არის, რაღაც ისე თითქოს გასული ვით არის, ნახეთ, გასული. ექვსიანის თასები ჩანს. თითქოს უკვე წარსულზე ვსაუბრობთ. გასულია, მაგრამ რაღაცნაირად რაღაც კავშირი გაქვთ თქვენ. შეიძლება ყოფილი მეუღლე იყოს, შეიძლება ყოფილი საყვარელი მამაკაცი. Ну რაღაცა რაღაცა კავშირები არის ენერგეტიკულ დონეზე, იცით? არ არის თითქოს დასრულებული ეს ყველაფერი. Ეხლა შევეკითხოთ, მოდით, რა შეცვლიდით? Რა შეცვლიდით? გარანტიას ვერ გაძლევთ, რომ ყოველ თქვენ თაგანზე რეზონირდება ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ რაღაცნაირად სპეციფიკური ინფორმაცია მოდის, ხო? თქვენ თვითონ მიხვდებით ახლა ვის სიტუაციასაც მიესადაგება ეს ინფორმაცია. ვიღაცისთვის აბსურდი იქნება, ვიღაცისთვის ძალიან ახლობელი იქნება ეს ინფორმაცია. თქვენ ძალიან ბევრი ხართ. რა შეცვლიდით აბა თქვენ ცხოვრებაში, ვნახოთ. ისე ვის ამოვიდა. გრძნობთ, რომ უნდა შეიცვალოს რაღაცა, მაგრამ ვერ ახერხებთ შეცვლას. Сарам цоцхлеби варт, შეგვიძლია ყველაფრის შეცვლა. Убрат курси შეცვალეთ. Курси. Ну დაიბნევით. Შეცვალეთ თქვენი курси და შეიძლება ყველაფერი. А, განსაცდელი ზოგჯერ, იცით რა, როცა ვერ ვცვლით ჩვენი ცხოვრების რაღაც ხაზს, ხო? ის შეიძლება ისეთი განსაცდელი მოვიდეს, რომ იმას შეგვიცვალოს курси, ან იქით, ან აქეთ. Მაგრამ აქ უკვე თქვენს ნებაზია. ვინაიდან თქვენ ჩიხში ხართ და ვერ გამოდიხართ აი ამ მდგომარეობიდან, ამიტომ თქვენ თვითონ და მოახერხოთ რაღაც თქვენთვის სასურველი გზის გამონახვა, ასე ვთქვათ. რა გჭირდებათ? რა გჭირდებათ? როგორც ყველას თქვენს გჭირდებათ ბედნიერება. არის ამისი შანსი. არის ეს ბედნიერება ეს ხელთაა. ცხოვრების ხაზი გავს ჩვენს ნაბიჯებს, სადაც გადავდგავთ ნაბიჯს, ისეთი გზა არის, ხო? ზოგი ირჩევს ტალახიან გზას, ზოგი ირჩევს ძალიან სწორ გზას, ზოგი ქვიშიან, ზოგი ისა, ზოგი ისა, ხო? თქვენც ასევე, თქვენც უნდა შეარჩიოთ ისეთი გზა, რომელიც თქვენ მოგიტანთ ბედნიერებას. აქ არის პერსპექტივა ბედნიერების. ადამიანი, რომელიც თქვენგან იტაცებს ენერგიებს. ტიპური ენერგოვამპირია. მე არ ვამბობ, რომ ეს ძალადობს თქვენზე. ძალაუნებურად ხდება ესე, იცით? თქვენ რომ გეფიქრებათ, თქვენი ფიქრები, ეს უკვე ენერგია. თქვენ რომ მას უგზავნით ენერგიას, ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ თქვენ კვებავთ თქვენი ენერგიით ამ პიროვნებას. ეს პიროვნება იკვებება თქვენი ენერგიით. თქვენ წარმოადგენთ მის ენერგო დონორს. ნახოთ აბა ერთი რა უნდა პიროვნებას თქვენგან. რა უნდა პიროვნებას თქვენგან? გამოწვევა. გამოწევა აქ ასეთი, იცით რა არის, თქვენ რო მე ვერ გეტყვითო თქვენ გულგრილი იყოთ ამ პიროვნების მიმართ. გულგრილი რო იყოთ, მაშინ ამდენს არ მოუთმენდით და ამდენს არ აიტანდით. გამოწევა არის ასეთი. თუ გინდათ მიიღებთ, თუ გინდათ არა. თქვენზეა მთლიანად დამოკიდებული. ისე-ვისე შეუდგარი პიროვნება, რომელიც მხოლოდ მომართულია და მის ინტერესი მიდის მხოლოდ საწინააღმდეგო სქესთან, რომანტიკული ურთიერთობის დამყარებასთან. მას ეს აინტერესებს, სხვა არაფერი. ისე არის შეუმდგარი, უნიათო.
unarchveve biro maraqs ragatsa vigatsaze robari chamokontsialebuli ai ragatsa vigatsis kiserze rogor kitad vigatsis khardze ro tskhovrobs ai ragats midrikileba aqs titkos am adamians ese pranjia tavis tavze didi tsarmodgena pativ moqvare titkos did rame tsarmodgendes sheudzlia satsinagudegos kes sheaqvaros tavi samzugarot aqs es unari da nu alfonse ai tipiuri alfonse ai zustat esari. Nahot ehlat kveni gantavisupleba. Ras moishorebdit tavidan, modit ai eseti shekitvats aris ak. Ras moishorebdit tavidan. Ras an vis. Da ras situatsias romelsas giknit pironeba. Ras moishorebdit tavidan. Ez ari tkveni safikroane. Ak amovida situatsia, nakhet robori. Ak amovida situatsia tkveni fikrebi. Ru rogor daaghtsiot tavi am situatsias. Vers sakutar tavs vererevit, rom ragatsa shetsvalot tkven tavshi. Ragatsa iseti ragatsa gjert. Titkos gechodebat rom gaushot tkveni tskhovrebidan tan gindat. Odit nahot raga kavshirebt tken am adamiantan nahot. Ai ra aris is ras tken gakavshirebt am adamiantan. Ra aris is ras tken gakavshirebt am adamiantan. Nahot. Es adamiani ari egoisti. Tsvalkhvesha dinebebi. Aba ragamoba amisgan. Da, rasa interesua, tken rom amas danebebdet tavs. Tken rom amas danebebdet tavs, nakhet ra perspektiva gaqt, chekhedet. Pirovneba chans. Monetebis mepe. Tken tu daexnebit amas, ai am uniatov adamians, tken perspektivashi gaqt monetebis mepe. Tkeni momavali. Gamodit akedar, gamodit am sivrcidan, gamodit. Tkven perspektiva gaqt bednierebis. Ai amaze dafikreba ghirs. Ai eseti informatsia iqo chemokargebo, zalen ise moklet zogadat, upro vtslat, upro meti informatsiis gageba, tkven shegizliat personalurat, taros kartis gashlis dros miigot. Am informații tkveni tnebit gaptkhilebuli, anu sheiaraghebuli. Shegizliat damirekot telefonis nomerze 599-577-343. Vimeoreb 599-577-343. Damireket, damimezijet, davtkvat dros saati da tkventvis gavshalot da ro. Sakmaod zlieri kalbatoni chanhart da asetive zlieri meore nakhevari geqolebat. Tu tkven daaghzevt tavs ai im adamians, im tina pirovnebas, romelsats bednieriba ar moaqs tkventvis. Da mojadoebul tsreshi imqopebit orive. Da aghzevt tavs, gelodebat ai is bedi. Tkveni gadasaqvetia. Kidev da kidev shegaxsenot chems telefonis nomeris 599-577-343. Tkven am informatsiit iknebit gaptkhilebuli, anu sheiaraghebuli. Ra informatsiasas tkven gaigebt ai personalurat taros kartis gashlis dros. Tkven iknebit shemgitkveli ushualot tarostan. Kho, minda gisurot javrteloba, bedniereba, kargat qopna da khtis parveloba konodet. Didi madloba qvelas rom chemtan ertat khart, didi madloba qvelas rom mismet da miqurebt. Momoval shekhvedamde.